Kazakhstan Growth Forum-ზე გამართული დაჯილდოებისას, რომელზედაც ყოველწლიურად ყაზახეთის საუკეთესო კომპანიებს და მათ ხელმძღვანელებს ასახელებენ, ყურადღების ცენტრში კვლავაც ქართველი ანტერპრენიორი მიხეილ ლომთაძე მოექცა, რომელიც წლის საუკეთესო დირექტორად მიჯრიდ მეექვსედ აღიარეს. საუკეთესო კომპანიებსა და ხელმძღვანელებს ფორუმის ექსპერტთა საბჭო ყოველწლიურად ირჩევს, ხოლო წელს კონკურსში 500 ყაზახური კომპანია მონაწილეობდა. შეგახსენებთ, რომ ეს და სხვა ჯილდოები მიხეილ ლომთაძეს ამ დრომდეც არაერთგზის მოუგია, რის გამოც ის ყაზახეთის და მთლიანად ცენტრალური აზიის ერთ-ერთ საუკეთესო ანტერპრენიორად ითვლება. თუმცა ბოლო დროს მიხეილ ლომთაძეს და მის ფინტეკ კომპანიას საქმე არც თუ ისე კარგად აქვს. ყველაფერი მას შემდეგ დაიწყო, რაც ფინანსურ ანალიტიკური კომპანია Culper Research-ი ანგარიში გავრცელდა ინტერნეტში, რომლითაც კასპი ამერიკელი ინვესტორების მოტყუებაში, მანიპულაციაში და არასწორი ინფორმაციის გავრცელებაში დაადანაშაულა ამ ორგანიზაციამ. ამ ბრალდებას ლომთაძე უკვე გამოეხმაურა და აღნიშნა, რომ Culper Research-ის მიერ გახსნილი საპირისპირო პოზიცია ნიშნავს, რომ ყაზახური კომპანიის აქციების შემცირება Culper-ის მოგებას ზრდის. შესაბამისად, ამ ორგანიზაციას პირდაპირი კომერციული ინტერესი ამოძრავებს. ამ ყველაფრის ფონზე კასპის აქციების ფასმა თითქმის 21%-ით იკლო, ხოლო მიხეილ ლომთაძე მილიარდერის სტატუსიც კი დაკარგა. Silkonet-მა და Google Cloud-მა პარტნიორობა დაიწყეს, რომლის ფარგლებში სატელეკომუნიკაციო კომპანია პარტნიორ ბიზნესებს Google Workspace-ზე წვდომას შესთავაზებს. Workspace-ი უნივერსალური პლატფორმაა, რომელიც თანამედროვე ორგანიზაციაში პროდუქტიულად მუშაობისათვის აუცილებელ ხელსაწყოებს აერთიანებს. Google-ის აპლიკაციების ნაკრები თანამშრომელთა კოლაბორაციას და ბიზნეს საქმიანობას ეფექტიანად აქცევს. ორგანიზაციებს შეუძლიათ 4 პაკეტიდან ერთი აერჩიონ და სხვადასხვა სერვისები მიიღონ. Როგორც Silkonet-ში ამბობენ, დიდ ტექნოლოგიურ გიგანტებთან თანამშრომლობა Silkonet საქართველოს სატელეკომუნიკაციო ბაზრის განვითარების და ინოვაციურ ტექნოლოგიებზე ხელმისაწვდომობის გაზრდის საშუალებას აძლევს. საქართველოს ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოს და საქართველოს ანგელოზი ინვესტორების ქსელის, იგივე აქსელის ორგანიზებით მიმდინარე კვირის ბოლოს ბათუმში მიჯრით მეორე სტარტაპების საინვესტიციო ფორუმი ჩატარდება. სამდღიანი კონფერენცია თბილისისა და ბათუმის სტარტაპ ეკოსისტემის წევრებს, მათ შორის ენჯელ ინვესტორებს და სტარტაპების დამფუძნებლებს გააერთიანებს. ორგანიზატორების შეფასებით ფორუმის მთავარი მიზანი აჭარის ავტონომიურ რესპუბლიკაში სტარტაპ ეკოსისტემის განვითარების ხელშეწყობა, კერძო სექტორის ჩართულობის გაზრდა ადგილობრივი სტარტაპ ეკოსისტემით ინვესტორების დაინტერესება და ქართული სტარტაპების განვითარება იქნება. ბათუმის კონფერენციის ფარგლებში ჩატარდება როგორც დახურული შეხვედრები, ასევე ადგილობრივი სტარტაპების პრეზენტაციები და პანელური დისკუსიები. საერთაშორისო ფინანსურმა გამოცემა Global Finance-მა TBC საქართველოში მცირე და საშუალო ბიზნესებისათვის საუკეთესო ბანკად დაასახელა. ამ პროცესში Global Finance-მა სხვადასხვა კრიტერიუმებით ხელმძღვანელა და შეაფასა როგორც ბაზრისა და საჭიროებების ზონა, ასევე შეთავაზებული პროდუქტებისა და სერვისების ფართო არჩევანი, ბაზრის წილი, მარკეტინგული შედეგები და სიახლეებისა და ინოვაციების დანერგვის ტემპი. ჟურნალი Global Finance-ი, რომელსაც 190-მდე ქვეყანაში კითხულობენ, 1987 წლიდან გამოიცემა. TBC-ის გახსენებაზე მის პარტნიორებზეც უნდა მოგიყვეთ, რომელთა რიცხვი, როგორც იცით, ბიზნეს რეებში არც თუ ისე დაბალია. TBC-ის დიდხნიან პარტნიორებს შორის თბილღვინოცაა კომპანია, რომელიც ღვინის წარმოების კუთხით საქართველოში ერთ-ერთ წამყვან პოზიციას იკავებს. როგორც თბილღვინოს მართველმა პარტნიორმა და TBC-ის კორპორაციული კლიენტების მომსახურების დეპარტამენტის უფროსმა ბიზნესის კვირეულში განაცხადეს, ორი კომპანიის პარტნიორობა 22 წელიწადს ითვლის. გვეამაყება, რომ ჩვენი 22 წლის ისტორიის განმავლობაში ჩვენ ყავს ისეთი პარტნიორები, რომლებიც აღწევლულია გვენდობიან და ჩვენთან ერთად ვითარდებიან. სწორედ ასეთი კაი მაგალითი არის თბილღვინო. ჩვენი პარტნიორობა 22 წლის წინ დაიწყო და გვეამაყება, რომ ამ პერიოდის განმავლობაში იმ წარმატებული ისტორიის თანამონაწილეები ვართ, რომელიც ქმნის ძალიან მაღალი სტანდარტების ქართულ გვინოს და საერთაშორისო ბაზარზე სახელს ამკვიდრებს. კომპანია თბილღვინოს მუშაობა დაფუძნებული არის და საქმიანობა დაფუძნებულია რამოდენიმე პრინციპზე, ასე ვთქვათ, ღირებულებაზე. ერთ-ერთი მათგანი არის პასუხისგებლიანობა და ხარისხიანი ღვინის წარმოება. ზუსტად ამ პრინციპებით ჩვენ 2013 წელს დავიწყეთ ვენახების გაშენება და ჩვენი მევენახეების და მეღვინეების გუნდი ჩვენ უცხოელ კონსულტანტებთან ერთად, ისე როგორც ჩვენ კომპანიის სხვა ჩართულ სამსახურებთან ერთად, მთელი წლის განმავლობაში აი მაღალი პასუხისგებლობით და ყურადღებით, ასე ვთქვათ, მართავენ ვენახებს და წელსაც ჩვენ გვაქვს უმაღლესი ხარისხის ყურძენი და მოსავალი და აი პრაქტიკულად შუა პერიოდის თვლის, ასე ვთქვათ, გადავლახეთ რა და ეს პერიოდია. ხო. დაახლოებით 55-60% არის და ჩვენ უკვე წლების განმავლობაში ჩვენი საკუთარი ვენახებიდან საუკეთესო მოსავალს ვიღებთ.
Ուղենոս դա թեպիսիս գարդա, զորա Մարգոլաշոլմա, գիյորգի դարչիաշոլմա դա գիյորգի իսակածեն բիզնես իսկուրը ուշի, բեվրի սխա սա ինտերեսո թեմաց մի մոյխիլես, մաչորիս բիլղենոս բոլու դրո ինդերլի դա սամամոլո Հարդուլի մեղոնեովիս աստուկած ծարդգենա կավակետոտ արիս, իսետի շետարեպ տրածիսիուլի բազրևի սատաց Հարդուլի խույնի ստվիլղնոսնովա դուբա մաղալի, ակտիլով չույնչույնի հավոլի սավոճրոնիշնիս օպտիմիզացի իսետ բազրեպս ռոգորից արիս շերտեպուլի շտատեպի, դիդի բրիտանետի, գերմանիա, կանադա, Սամխրետ կորիա, սատաց այդ չու են ած բրիտանետիս մագալից զվտկույիտ, ասվտկույատ այը մի մարդուլ է բիտ մուշավով, թիմի տորո չու Իստորի ուղար խոլազ է ծիրձվելի մեղույն էովիս կոյղան առամետ դղես, խոլազ է կոնկուն են տունարի են դա ձլիերի ամոդրով ուղար ես արի կոյուրիս գույնովի, ես արի սապերավ իրատ չու են կանգոնս խոյովիս նեբիսմիերի հունի Սոպլիս մեորնեովա դա կոնգրետ ուղոտ մեղույնեովարով մեկոնոմիքիս միշնողանի դարգի է դաստուրդեպա է միտացրոմ Սաբանքոս ապինասո սեկտորիս մի էր ամսպերոսում խարդաճերը խովոլծլի ուրատ իզրդեպա։ Տեպիսիս կորպորացիուլի Հուտից լիս գարմալով բաշի չվեր մա պարտնիորմա մեղույն է մա ոզդատ խուտմետի պրոցենտիս եկսպորտիս զդա դադես ասուտկատ։ Դա էս տենտենցիա խովելցլի ուրատ ուպրո զարդի արիս։ Հաչեղ է բա թիպիս չարտուլոբաս չու են այս ամից լի ստատիստիկարով մովիկանով դախլով էպիտ ասիատասի տոնախ ուրձնիս դապինան սեպա ուզրում էլ խավիտ չու ենի պարտնիորի մեղույն է բիզգան դա մատ շեիցինես Ամտելսաց կավոմ դինարայիքի դանով ձալիանք արգի մոսավլիանով բագու ագուստ այս ուրամ աղնիշնարով, շաշան դելթանշե դարեպիտ պրակտիկուլատ նու այս մոգել դազիան է բուրձենի արարիս, դա սետխա պրակտիկուլատ ծիրեդի իղո, ա Թվիլգույն արի սխատիշորիս էրդերդի գամորջեղուլի կոմպանի այմ թուալսազրիսիտրով կոմպանի ասակուս թավիսի վենախեմի դա ձալիան ծիրեր ոդենովիս շեզենաս ուզրում էլ ոպս սխա ասուտկատ գլեխեպիս կան, ոտի տեսվուտկատ, չեսվա միսատ թանխաց արստույս է դիդի իղող, 8 միլիոն լարիս դա պինասեպա գամող ավիտ ամծելս, ռիթից կոմպանիա շեիձենց դա ախլովից Սոպլիս մեորն է ուբա էրդերթի խոյլազ է մաղալ տեկնոլոգի ուրի ինդուստրիա դա մեղույան է ուղաց խադի է գամորակլիսի արարիս, նոգոր զուրա մարգոլաշույլի բիզնեսիս կույրել ուշի ամբովս, վիլգույնով ռտվելիս պրոցեսի Հունեբրույիչ համոխալիպ է բուլի ուտոլու ադաս ստրապով արի խոլմերով կանույթարդետ մեղույնեովա մեղույնախեովա շիրացարի սավուկետիսո պրակտիկա իս մովիտզիոտ տա շեվեցատոցով դավներում։ Ասեմ ագալիթա չույն շեվիտզին Ես թանամեդրով է տեկնիկա ուրդնիդան մարցուալս դազիանևիս գարաշի ասատկատ կրիպավուստա ամզադևս մոսավալս
ყურძენს უკვე გადამუშავებისთვის. Ანუ ეს ჩვენ საშუალებას გვაძლევს, რომ ჩვენ თუ გვაქვს დღესდროებით 4-3 ჰექტარი, ხო ამ დიდ სამენახე მასივში რომ ყურძენი დროულად წიფდება, ამ ყურძენს ჭირდება დროული მოკლება, რომ არ მოხდეს მისი გადამწიფება და ხარისხობრივი მიღწეული ხარისხობრივი მაჩვენებლების გაუარესება. ამიტომ ეს დანადგარი ნაზად, როგორც ვთქვით, მარცვლის დაზიანების გარეშე დროულად ახდენს ამის მოკლებას, პრაქტიკულად მას შეუძლია მუშაობა 2-3 ცვლაში, დღესდღეობით 2 ცვლაში მუშაობს და მეტეოსადგურიც ჩვენ პრინციპში ჩვენი ასე ვთქვათ, მიზნების და ამოცანებისთვის შევიძინეთ, ანუ ეს არ არის მეტეოსადგური, რომელიც უბრალოდ ატმოსფერულ ჰაერს მოსდევს, ეს არის მეტეოსადგურები ჩვენ ყველა ვენახში დავნერგეთ, რომელიც იმ მიწაზე, სადაც ჩვენ ვენახია გაშენებული, მიწის სრულ ანალიზს იძლევა უწყვეტ რეჟიმში. ეს ჩვენ საშუალებას გვაძლევს, რომ აი ესეთი მცირედი ჩარევით ძლიერი ვენახის სიცოცხლის უნარიანობა შევინარჩუნოთ. 2024 წლის იანვარ-აგვისტოში საქართველოში 52 მილიონი დოლარის ღირებულების 2760 ელექტრომობილი შემოვიდა, რაც რაოდენობრივად ჩარჩან დაფიქსირებულ მაჩვენებელს ორჯერ, თანხობრივ მაჩვენებელს კი 50%-ით აღემატება. თუმცა მიუხედავად იმისა, რომ ორივე ეს მაჩვენებელი მკვეთრად არის გაზრდილი, წელს საქართველოში გაცილებით იაფი ელექტრომობილები შემოვიდა. თუ ჩარჩან ერთი ელექტრომობილის საშუალო ფასი 28200 დოლარი იყო, წელს ეს მაჩვენებელი 18760 დოლარამდე შემცირდა, რაც 33%-იანი კლება, რომელიც გლობალურად ელექტრომობილების ფასების მკვეთრი კლებით არის განპირობებული. სტატისტიკურად ყველაზე მეტი ელექტრომობილი საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატებიდან შემოდის. ამ შემთხვევაში საუბარია 23.700.000 დოლარის იპორტზე, რომლის დიდი ნაწილი ტესლას წარმოების ელექტრომობილებზე მოდის. მეორე ადგილს ჩინეთი იკავებს, საიდანაც შედარებით ძვირად ღირებული ავტომობილები შემოდის. მესამე ადგილს გერმანია იკავებს, მეოთხე ადგილზე იაპონიას ხვდებით იმპორტით, მეხუთე ადგილს კი ბელგია დასჯერდა. როგორც სტატისტიკიდან ჩანს, იმპორტის ფასი ყველაზე დაბალი იაპონიიდანაა და ის 6600 დოლარის ტოლია, რაც უმეტესად იმპორტში მეორადი ავტომობილების მაღალი წილით არის განპირობებული. ასევე მაღალია მეორადი ავტომობილების წილი ამერიკიდან განხორციელებულ იმპორტში. იმპორტის შედარებით მაღალი საშუალო ფასი გერმანიიდან და ჩინეთიდან ფიქსირდება, რაც იმითაა განპირობებული, რომ ამ ქვეყნებიდან უმეტესად ახალი ელექტრომობილები შემოდის, რომელთა ფასი მეორადზე უფრო მაღალია. 2024 წლის იანვარ-აგვისტოში საქართველოს მთავრობამ საწვავის აქციზიდან 421 მილიონი ლარი შემოსავალი მიიღო. როგორც სახელმწიფო ხაზინის მიერ გამოქვეყნებულ ანგარიშში ვკითხულობთ, ერთი წლის განმავლობაში შემოსავალი თითქმის 39 მილიონი ლარით, ანუ 10%-ით არის გაზრდილი. ყველაზე დიდი შემოსავალი მთავრობამ ტრადიციულად ბენზინის ტიპის საწვავზე დაწესებული აქციზიდან მიიღო, საუბარია 220 მილიონის ლარის შემოსავალზე. ამავე პერიოდში დიზელის რეალიზებიდან მთავრობამ 74 მილიონი ლარის შემოსავალი გენერირა და მაჩვენებელმა 10%-ით იკლო. საგადასახადო კოდექსის მიხედვით ქვეყანაში რეალიზებული თითოეული ლიტრი საწვავი 38 ლარის აქციზით იბეგრება. შესაბამისად, თუ კი ლიტრი რეგულარის მარკის საწვავი ამჟამად 3-15-ია, მასში აქციზზე 38 თეთრი, ხოლო DGG-ზე 57 თეთრი მოდის. შესაბამისად, ამ ორი გადასახადის წილი საბოლოო ფაში 95 თეთრს შეადგენს. 2024 წლის პირველი 8 თვის განმავლობაში სახელმწიფომ საგზაო მოძრაობის წესების დარღვევისთვის დაწერილი ჯარიმების აკრეფით რეკორდული 151 მილიონი ლარის შემოსავალი მიიღო. ფინანსთა სამინისტროს ხაზინის მიერ გამოქვეყნებული ანგარიშიდან ირკვევა, რომ ამ თანხის უდიდესი ნაწილი, კერძოდ 90.800.000 ლარი სახელმწიფო ბიუჯეტში შევიდა, როცა ადგილობრივმა თვითმართველობებმა 69 მილიონი ლარი მიიღეს. შარშან ანალოგიურ პერიოდში საგზაო მოძრაობის წესების დარღვევისთვის გამოწერილი ჯარიმების მოცულობამ 140 მილიონი ლარი შეადგინა. შესაბამისად, ამ მიმართულებით დაწერილი საჯარიმო შემოსავლები წელს 10 მილიონით გაიზარდა. ფინანსთა სამინისტროს ხაზინის ამავე ანგარიში ვკითხულობთ იმასაც, რომ თბილისის ტერიტორიაზე საზოგადოებრივ ტრანსპორტში უბილეთოდ მგზავრობის გამო დაწერილი ჯარიმების რაოდენობა წინა წელთან შედარებით შემცირებულია. იანვარ-აგვისტოში მუნიციპალიტეტმა უბილეთო მგზავრებიდან სულ 2.012 მილიონ ლარის შემოსავალი მიიღო, რაც წინა წელთან შედარებით 11.5%-ით ნაკლებია.